თბილისის საერთაშორისო აეროპორტში და არა მხოლოდ ტავ ჯორჯიამ ჯანდაცვის სამინისტროს მიერ და საერთაშორისო სტანდარტით გათვალისწინებული მგზავრთა უსაფრთხო გადაადგილებისთვის საჭირო ყველა მოთხოვნა გაითვალისწინა და მათ შორის შესასრულებში დამონტაჟებული არის ხელის სადეზინფექციო აპარატები, სპეციალური ვიდეო სკანერები, რომელთაც მოხდება მგზავრისათვის სიცხის გაზომვა. ასევე მოხდება მოფრენისა და გაფრენის ტერმინალების უსაფრთხო დისტანციის სპეციალური სტიკერებით მონიშნა და სარეგისტრაციო დახლებზე მოწყობილი არის დამცავი ფარები, რათა არ მოხდეს პირდაპირი კონტაქტი მგზავრისა აეროპორტის თანამშრომლებთან. საქართველოს საერთაშორისო ვიზიტების მასპინძლობა 1 ივლისიდან აქვს დაგეგმილი. მიმდინარეობს საქართველოს ხუთივე აეროპორტის მზადება საერთაშორისო გაიდლაინების მიხედვით, რათა ჩვენ შევძლოთ მივიღოთ პირველი მგზავრები. მგზავრებს მოუწევთ პირბადით აეროპორტში გამოცხადება, სადაც ისინი გაივლიან თერმოსკრინინგს და იმ შემთხვევაში, თუ არ დაუფიქსირდებათ COVID-ის დამახასიათებელი სიმპტომები, ისინი დაშვებულები იქნებიან რეგისტრაციაზე. ისევე როგორც რეგისტრაციის დროს, ასევე შემდგომი პროცედურების დროსაც მათ მოუწევთ დაიცვან დისტანცია. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში მიმდინარეობს მოსამზადებელი სამუშაოები, ჩვენ მზადვართ უკვე თითქმის მგზავრების მისაღებად. შემოსასრულებში დამონტაჟდა სპეციალური ვიდეო სკანერები, რომლითაც ჩვენ სიცხეს გაუზომავთ ყველა შემოსვლელ ადამიანს ტერმინალებში. ასევე მოხდა მოფრენისა და გაფრენის ტერმინალის უსაფრთხო დისტანციის სპეციალური სტიკერებით მონიშნა. ასევე გავაკეთეთ სარეგისტრაციო დახლებზე, რომელიც თბილისის საერთაშორისო აეროპორტში არის 40 ცალი, მოეწყო სპეციალური ფარები, დამცავი ფარები, რომ არ მოხდეს პირდაპირი კონტაქტი მგზავრსა და ჩვენს თანამშრომლებს შორის. მოკლედ, საერთაშორისო ყველა სტანდარტი და ის რეგულაცია, რაც აეროპორტების მიმართ არის დღესდღეობით და არსებობს, ჩვენ ეს ყველაფერი გავითვალისწინეთ.